საღამოშვიდობის. ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს მაჟორიტარი დეპუტატები არჩილ თალაკვაძე და ნინო წილოსანი შეხვდნენ. შეხვედრაზე პარლამენტის წევრებმა დაგეგმილი რეფორმების შესახებ ისაუბრეს და მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები მიმოიხილეს. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა რეგიონში არსებულ პრობლემებზე და გამოწვევებზე ისაუბრეს, ადგილობრივი თვითმმართველობის როლი და შემდგომი განვითარება. სოფლის მეურნეობის პროგრამები, მეწარმეობის მხარდაჭერა, ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვრა და ძალადობასთან ბრძოლა, ჯანდაცვის სფეროში დაგეგმილი რეფორმები. ეს ის საკითხებია, რაზეც შეხვედრის მონაწილეებმა მაჟორიტარებს შეკითხვები დაუსვეს. შეხვედრაში გურიაში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, სათემო ლიდერები, ჟურნალისტები და დაინტერესებული მოქალაქეები იღებდნენ მონაწილეობას. ხვდებით უმრავლესობიდან სამოქალაქო საზოგადოებას, ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს და მედიას, რათა გავაცნოთ რეფორმები ეკონომიკურ სფეროში, რომელიც დაგეგმილია, ასევე მომავლის ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით გეგმები, განათლების სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებული საკითხები, უპასუხოთ იმ შეკითხვებს, რომელიც აქვთ და განვიხილოთ გურიის განვითარებისთვის აქტუალური საკითხები. მე მიხარია, რომ რა ახლა დარჩეულმა პარლამენტარებმა გურიიდან ასეთ შეხვედრა მოიფიქრეს და ხვდებიან მოსახლეობას, ხვდებიან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, თუ ესე გაგრძელება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ იდეები რომ შეიძლება ჩვენი სექტორიდანაც წამოვიდეს და ბევრჯერ წამოსულოთ და რატო ცუდი იდეები, არამედ ძალიან კარგი, რომელიც შემდგომ წლების მერე უკვე მთავრობამაც გაითვალისწინა და ხელისუფლებამაც და ახორციელებს კიდეც. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშეც ხთომა გაიმართა. საკრებულოს ხთომის პირდაპირი ტრანსლაცია მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე მიმდინარეობდა. 2016 წლის ბიუჯეტის სულშემოსავლების და გადასახდელების ნაწილში 279.500 ლარით გაიზარდა. 260.500 ლარი დაფინანსება სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებები, ხოლო 900.000 ლარი კეთილმოწყობის ღონისძიებებს მოხმარდება. საკრებულოს წევრთა ხმათა უმრავლესობით დამტკიცდა განკარგულება სოფლის მხარდამჭერის პროგრამის ფარგლებში მიღებული თანხის განაწილების შესახებ. სტიქიის შედეგად დაზიანებული მოსახლეობისთვის დახმარების გაწევის თაობაზე და ადგილობრივ შემოსავლებიდან იქნება ეს დაფინანსებული და საკრებულო ამაზე იმჟელა და მიიღო დადებითი გადაწყვეტილება. ასევე იყო საკითხები სოფლის მხარდაჭერის პროგრამის განხორციელების შედეგად დარჩენილი თანხები თუ რა მიმართულებით ყოფილიყო დახარჯული და გამოყენებული და ამაზე საკრებულო მიიღო დადებითი გადაწყვეტილება და ასევე მესამე საკითხი, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, მუნიციპალური განვითარების ფონდი ჩვენ გვაძლევს გრანტს და ამასთან ერთად შესხს, რომელიც 2019 წლის ოქტომბრიდან დაიწყება გადახდა და პრაქტიკულად ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის უპროცენტო შესხი გამოდის. ძლიერი ქარისა და წვიმების შედეგად დაახლოებით 7-8 სოფელში მოსახლეობას 50-მდე ოჯახს დაუზიანა საცხოვრებელი სახლის სახურავი. ვინაიდან მასალითა და გადახურვით დახმარება საჭიროებდა ოპერატიულ ჩავრებას, მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლებმა მიმდინარე წლის ბოლოს მოქცა იმისი საშუალება, რომ 206.500 ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოგვეყო ამ ღონისძიებების, ანუ გადახურვითი სამუშოების სწრაფად ოპერატიულად შესრულებისათვის. რა შეეხება 900 ლარს, მოგეხსენებათ, ამაზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი, რომ მერიაში, მრავალბილიანში სტიქის შედეგად და მეწყერული ღონისძიებების შედეგად დაზარალებული მოსახლეობისათვის, გარდა იმისა, რომ შევასახლეთ ბინაში, დაგეგმილი არის იმ წელში კეთილმოწყობის ღონისძიებები, ხოლო მიმდინარე წელს უკვე ბუნებრივი აირის მიყვანის სამუშოების შესრულდება. ზუსტად ეს ცვლილება იყო გათვალისწინებული. საკრებულოს რიგარეშეც ხდომის პირდაპირი ტრანსლაცია საკრებულოს ვებგვერდზე მიმდინარეობდა. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის კაფე 8+1-ში ირანელი მწერლის ნაწარმოების პერსეპოლისის განხილვა მოეწყო. წიგნის განხილვას მწერალი ანა კორძაია სამადაშვილი უძღვებოდა.
წერალმა ანა კორძაია სამადაშვილმა მულტიკულტურულ ლიტერატურულ კაფე ვასპლიუსერში თანამედროვე ირანელი მწერლის მარჯან სატრაპის გრაფიკული რომანი პერსეპოლისი წარმოადგინა. პერსეპოლისი ქართულ ენაზე თარგმნილი პირველი გრაფიკული რომანია, რომელშიც ირანელი მწერალი და მხატვარი მარჯან სატრაპი ილუსტრაციებითა და უშუალო იუმორით ცავსე ტექსტით საკუთარ ცხოვრებაზე გვიამბობს და გვიჩვენებს მეამბოხე ირანელი გოგონას ყოფას ისლამისტურ ირანსა და ევროპაში. მარჯანის ბავშვობა ირანის ისტორიის უმნიშვნელოვანეს პერიოდ ჩაჰის ჩამოგდებას, ისლამურ რევოლუციასა და ერაყთან ომს ემთხვევა. იგი თავისი ოჯახის ყოველდღიურობის მაგალითზე გვიჩვენებს იმ უბსკრულს, რომელიც ირანის განათლებულ საზოგადოებასა და რელიგიურ ლიდერებს შორის გაჩნდა. გოგონას ცხოვრებაზე პირდაპირ თუ ირიბა დაისახება ისლამისტური რეპრესიები, ომი, რელიგიური პოლიციის ტერორი. რას პლუსერჩი საჯარო ლექციას ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ლიდერთა სკოლის მოსწავლეები და სხვა დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, ანამ ძალიან საინტერესო თქველაპარაკა. დაგვანახა ის სიღრმეები, რაც საჭირო იყო ამ წიგნის დანახვისას. მართლა ძალიან მომეწონა. თითქოს ჩემი თავით ამოვიცანი ამ მარჯენ სატრაპში. მარჯენ სატრაპი არის პერსეპოლისის მთავარი გმირი, ასე ვთქვათ. ერთი პატარა გოგონას ისტორია ძალიან საინტერესოა. ძალიან მადლობელი ვარ ლიდერთა სკოლისა იმისათვის, რომ ნება დამრთეს, რომ დღეს ამ არაჩვეულებრივ დღეს სწორედ აქ კაფე ვასპლუსერში ჩამეტარებინა ლექცია. თემა გახლდათ პერსეპოლისი მარჯან სატრაპის. ვფიქრობ, ეს არის წიგნი, რომელიც ძვირფასი და საყვარელი არა მარტო მოზარდებისთვის და ახალგაზრდებისთვის, არამედ ჩემი თაობისთვის და უფროსებისთვისაც. საქმე ის გახლავთ, რომ ის თემები, რომლებსაც ამ შეხვედრის დროს შევეხეთ, ახლობელი და ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა არა მარტო ჩემთვის, არამედ არაჩვეულებრივი ახალგაზრდებისთვისაც, რომელიც კაფეში შეიკრიბა. მე ვფიქრობ, რომ ასეთი შეხვედრები ზოგადად სიამოვნება უპირველეს ყოვლისა მათთვის, ვისაც იწვევენ ხოლმე შეხვედრის ჩასატარებლად და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ძალიან დიდი მადლობა. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ოზურგეთის ოფისში ინკლუზიური განათლების ხელშემწყობი პროგრამის მიმდინარეობის შეფასება და არსებული გარემოს კვლევა შედეგების პრეზენტაცია მოეწყო. კვლევა ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის მიერ პროექტის სოციალური და საგანმანათლებლო ინიციატივები მომავალი თაობის კეთილდღეობისთვის ფარგლებში 2016 წლის შემოდგომაზე ჩატარდა. კვლევაში ოზურგეთის სკოლების მაგალითი იყო განხილული. შეხვედრის პირველ ნაწილში დამსწრე საზოგადოებამ კვლევის ძირითად შედეგებზე მოისმინა ინფორმაცია. მეორე ნაწილში დისკუსია გაიმართა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომლებიც პრობლემური იყო კვლევის შედეგებიდან გამომდინარე. მათ შორის იმასაც, თუ რა სახის საჭიროებები აქვს სპეციალური საჭიროებების მქონე მოსწავლეებს, როგორ შეიძლება ჩართოს ასეთი მოსწავლეები მასწავლებლებმა საგაკვეთილო პროცესში, ისე რომ არ დაირღვეს არც ამ კონკრეტული მოსწავლის განათლების უფლება და არც სხვა მოსწავლეებისთვის გახდეს დაბრკოლება მისი გაკვეთილზე ყოფნა. ჩვენ ამ კვლევის ფარგლებში გამოვავლინეთ გარკვეული ტიპის პრობლემები, რომლებიც პრობლემას ქმნის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და ასევე სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვების განათლების პროცესში. შესაბამისად, ის რეკომენდაციები, რომლებიც დავდეთ ამ კვლევის შემდეგ, ჩემი აზრით მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის, რომ არსებული გარემო უკეთესობისკენ შეიცვალოს. ჩემ შემთხვევაში, ჩვენ სკოლას, როგორც ასეთი პანდუსი, რესურსო თახი, მსგავსი რაღაცები აქვს პირველ სართულზე, მაგრამ ვიცი მე გარკვეული სკოლები, რომელსაც მეორე სართულზე აქვს, სადაც ადაპტირებული არც კიბე არის, რა თქმა უნდა, არც ლიფტი არის, ხო? ასევე ხაზი უნდა გავუსვა იმას, რომ მშობლები უნდა იყვნენ ჩართულნი ამ პროცესში და არა მარტო მოსწავლისა და პედაგოგის ურთიერთობით ეს არ იქნება მიზანი, გარკვეული მიზნები არ იქნება მიღწეული, იმიტომ რომ რაც არ უნდა 1 საათით, 2 საათით პედაგოგი ღრმად დარწმუნებული რო კვალიფიციური პედაგოგები ემსახურებიან ამ სფეროს იყვნენ თქვათ დატვირთულები, თუ მშობელმა ან მეურვე ვინც არის გარკვეულ ბავშვ, რომელსაც ჭირდება ბენეფიციანს მსგავსი რაღაცის მომსახურება, ტიპის მომსახურება, თუ არ ჩერდო ცალმხრივად, ან ერთი რგოლის გათიშვით ასეთი რამე არ მოხერხდება. კვლევის საბოლოო ანგარიშის გამოქვეყნება ახლო მომავალში გახდება შესაძლებელი. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ვსამდებოდეთ.